1 მილიონი დოლარი მხოლოდ გამწვანებისთვის ასეთია ასათაინის 6 ნომერში მდებარე მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისი გარდენსის სარეკრეაციო ზონისთვის გამოყოფილი თანხა. სამუშაოების ფარგლებში პირველ ეტაპზე უცხოელ სპეციალისტებთან ერთად ტერიტორიის შესწავლა მოხდა, მეორე ეტაპზე უკვე 4 ჰექტარი ფართობის 10,000-ობით ხე-მცენარეების დარგვაა დაგეგმილი. ამ ყველაფერთან დაკავშირებით კი თათია ჩაფიჩაძემ არც ერთი დეტალი არ გამოტოვა. დარწმუნებული ვარ და სიუჟეტი მოგვიმზადა, რომელსაც ახლა ერთად ნახავთ, შემდეგ კი უკვე ლიკას და მის სტუმარს უმასპინძლებთ. ცხოვრება თანამედროვე ცათამბჯენსა და ბაღის შუაგულში ერთდროულად უკვე შესაძლებელია. თბილისი გარდენსი მომავალ მობინადრეებს არა მხოლოდ კომფორტულ საცხოვრებელ კომპლექსს, არამედ 4 ჰექტარ მიწის ფართობზე გადაჭიმულ მარადმწვანე ბაღს თავაზობს. მხოლოდ ამ მიზნით კომპანია $1 მილიონ მეტ ინვესტიციას ახორციელებს. სამუშაოების ფარგლებში პირველ ეტაპზე იტალიელ სპეციალისტებთან ერთად ტერიტორიის სრულად შესწავლა მოხდა. საკმაოდ საფუძვლიანად უცხოელი სპეციალისტების მოწვევით და შესაბამისად უცხოელი ლაბორატორიების დახმარებით მოხდა დეტალური შესწავლა მდებარეობის და მისი ურბანულ გარემოში მოქცევის და შეთავსების თავარი ამოცანის გადაწყვეტა მოხდა აი ამ ადგილობრივი არგავების ადგილობრივი მცენარეული საფარის შენარჩუნების მიზნით ზონალური დაყოფა და ყველაზე მთავარი შემდგომში უკვე იმ დამატებითი ბიომრავალფეროვნების შემოტანა აი ამ სივრცეში. წლების წინ ქაოტურად გაშენებული პარკის ადგილას მიმდინარე წლის ბოლოდან ბიომრავალფეროვანი პარკი გაშენდება. ტერიტორიაზე 10,000-ობით განსხვავებული ჯიშის ხე-მცენარის დარგვა იგეგმება, რომელიც საუკეთესო გარემოს შესთავაზებს არა მხოლოდ კომპლექსის მაცხოვრებლებს, არამედ მთელს ქალაქს. პირობითი ზონები და სამუშაო ზონები განისაზღვრა, ესენია სასეირნო ბილიკები, მთავარი მოედანი, ფიჭვის ტყე, რომელიც რჩება შუაგულში, გაზონები, გზისპირა საზღვარი, მწვანე გადახურვა. ეს არ არის უბრალოდ რაღაცა ნახატის ამოტანა, ყოველი დეტალი არის მორგებული ადგილობრივ გარემოსთან, ყოველი დეტალი არის მორგებული მიკროკლიმატთან და სივრცის გაჯანსაღებისკენ არის მიმართული. ტერიტორიაზე ასევე დაგეგმილია ეგრეთ წოდებული მშრალი მდინარისა და ბიოგამჭვირვალე საფარის შექმნა. ასევე სპეციალური ტექნოლოგიების გამოყენებით თითქმის ყველა მიწისქვეშა კომუნიკაცია მწვანე საფარით დაიფარება. იგეგმება რამდენიმე 10,000 ნარგავის ჩარგვა, მანამდე სრულად გაჯანსაღება ან გამოცვლა ნიადაგის სამუშაოების გულისხმობ, გაუმჯობესება ნიადაგის მაჩვენებლების, სადრენაჟის სისტემის შექმნა, როგორც ძირითადი ბილიკების და მოედნებისთვის, ასევე მცენარეული საფარისთვის. ბაღის განაშენიანების აქტიური სამუშაოები მიმდინარე წლის ნოემბრიდან დაიწყება. თბილისი გარდენსის მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი კი მომავალ მობინადრეებს დასრულებული სახით 2018 წლის 1 აპრილს ჩაბარდება. განსაკუთრებული გარემოა საცხოვრებელი სახლის მიმდებარედ ჭრიჭინის ხმა რომ გესმის და სხვა დანარჩენი ქალაქისათვის დამახასიათებელი ხმაური ამ ყველაფრით გარდა დაფარული არის და დარწმუნებული ვარ კიდევ არაერთი სხვა საინტერესო სურნელის შემცველი იქნება ის ბაღი რომელიც ამ გარემოს გაალამაზებს. ლიკა ქარდავა propertygeorgia.ge-ის დამფუძნებელი და მმართველი დღეს თეალომინაძე თბილისი გარდენსის მარკეტინგის დირექტორს უმასპინძლებს და იმ შეგრძნებების შესახებ რომელიც აქ შესაძლოა რომ მომავალმა მცხოვრებლებმა მიიღო დარწმუნებული ვარ უფრო მეტ საინტერესოს გვეტყვია. ანა მოგესალმები, დილა მშვიდობისა, მივესალმები მაყურებელს. მართლაც რომ სიმბოლურია სატელევიზიო სეზონის ბოლო გადაცემაში, უძრავი ქონების ბოლო რუბრიკაში გამწვანების და მწვანე ლანდშაფტის თემაზე საუბარი, რადგანაც ჩვენ არაერთხელ აგვინიშნავს ჩვენს წინა გადაცემებში, რომ დეველოპერული პროექტის განვითარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია სწორედ გამწვანება, მწვანე ლანდშაფტი და რეკრეაციული სივრცის შექმნა, რაც ერთიანობაში ქმნის მაცხოვრებლის განსაკუთრებულ კომფორტს. ძალიან დიდი მადლობა თეიკო, რომ კვლავაც ხარ ჩვენი სტუმარი. თბილისი გარდენსი ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე არის მართლაც გამორჩეული პროექტი, როგორც თავისი ასე ვთქვათ ამერიკული არქიტექტურით და დიზაინის კონცეფციით, ასევე იმ ბუნებრივი მოცემულობით, იმ მწვანე საფარით, ლანდშაფტით და ეკოკლიმატით, რაც ჩვენ სიუჟეტშიც ვიხილეთ და ალბათ თითოეულ მოქალაქეს შეუძლია ადგილზე ნახოს, როდესაც ესტუმრება თქვენს კომპლექსს.
მოგესალმებით. მადლობა. ეს თემა მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ვფიქრობ, უშუალოდ ჩვენთვის, როგორც დეველოპერებისთვის, ჩვენი მომავალი მაცხოვრებლებისათვის, ასევე ზოგადად ქალაქისთვის და ასევე რაღაც გარკვეულწილად ვფიქრობთ, რომ შეიძლება ვიყოთ მაგალითი სხვა დეველოპერებისთვის, როგორც შეიძლება ამ მწვანე თემის, ასე ვთქვათ, განვითარება. სწორად გეთანხმებით, რომ ეს არის რაღაცა ისეთი санიმუშო პროექტი და ძალიან კარგი მოდელი იმისა, თუ როგორ შეიძლება ქალაქი განვითარდეს აი ამ საცხოვრებელი ჩვენ ვამბობთ ხოლმე, რომ ის თბილისი გარდენსი არის მწვანე კუნძული ქალაქის ცენტრში. Რა თქმა უნდა, ზოგადად საქართველოს მწვანით, ასე ვთქვათ, მეთით მოწებულია ეს მწვანე ჩვენი ლანდშაფტი, თუმცა რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს უნდა მოვლა, ამ ყველაფერს უნდა განაშენიანება და ასე შემდეგ. ქალაქის ცენტრში ჩვენ რეალობაში სამწუხაროდ დღეს მწვანე არის უკვე დეფიციტი. ჩვენი ადგილი, სადაც თბილისი გარდენსი მდებარეობს, სიუჟეტიც აღნიშნეთ, ბუნებრივად არის უკვე ძალიან გამწვანებული. თუმცა და სწორედ ეს იყო ინტერესი, სწორედ ინვესტორების კონკრეტულად ამ მიწის ნაკვეთის შეძენისა და ამ ადგილის განვითარების. და რაც თავარია, ანუ ამ გამწვანების შენარჩუნება ხდება მაქსიმალურად მისი გამდიდრება. აღნიშნია, რომ ზუსტად ცათამბჯენის პრინციპი გამომდინარეობს იქიდან, რომ მაქსიმალურად პროექტი განვითარებული იყო ვერტიკალურად და არსებული გამწვანება შეგვენარჩუნა. თუმცა ეს გამწვანება, რომელსაც ჩვენ დღეს ვხედავთ და სიუჟეტშიც ვნახეთ, არის თვითნებურად გამწვანებული ამოსული. ეს იყო მოუვლელი ტერიტორია. ყველა ცოცხალ ორგანიზმს, მათ შორის ხეებსაც ჭირდება მოვლა. ჩვენთან სამწუხაროდ არსებობს რაღაცა სტერეოტიპი, რომ რაღაცა მოჭრა, შეცვლის პროცესი ეს აუცილებლად რაღაც უარყოფითთან არის დაკავშირებული. ამ დროს თუ არ მოუვლით ამ ხეებს, სწორედ არ გავაკეთებთ ყველა შესაბამის პროცესს, გასვლა, შეწავლა და ასე შემდეგ, ისინი ხმებიან და არამც თუ მხოლოდ თვითონ ასე ვთქვათ აზიანებენ ირგვლივ მყოფ ხეებსაც. ჩვენს ტერიტორიაზე მოხდა, რაც ყველაზე ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ნაწილი იყო ამ თვითონ გამწვანების პროექტის დაწყების ადგილობრივი ლანდშაფტის შესწავლა. აღწერილი გვაქვს თითეული ხე, თითეული ნარგავი, რომელიც ჩვენ გვაქვს. რა თქმა უნდა, ზოგიერთი იმიტომ, რომ უკვე გამხმარია საჭიროებს მოჭრას და ის მარტივად შეუარაღებელი თვალითაც არის ამის დანახვა შესაძლებელი, ყავდა შესაბამისი სამსახურები, რომელიც როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო მოხდა ამ ყველაფრის აღწერა. და უკვე შემდეგი ეტაპი არის დამატებით, რა თქმა უნდა, ლანდშაფტის გამწვანება. ამ პროექტზე იმუშავა თვითონ ლანდშაფტის პროექტზე ქართულ კომპანიასთან ერთად იტალიურმა კომპანიამ. ამ კომპანიასთან ჩვენ უკვე გვაქვს ის პოინტის ფარგლებში მუშაობის გამოცდილება და თბილისი გარდენსის შემთხვევაში დამატებით უშუალოდ გამწვანებაზე გამოყოფილი არის 1 მილიონი დოლარი. დამეთანხმებით საკმაოდ სოლიდური ბიუჯეტია და რეალურად ანუ ჩვენს რეალობაში არ ვართ ასე ვთქვათ განებივრებულები ესეთი მიდგომებით რატომ გადაწყვიტეთ ისედაც ანუ ბუნებრივად საკმაოდ მწვანე გარემო იყო რატომ გადაწყვიტეთ ესეთი ინვესტიციის გაწევა დროში როგორ მოხდება ასე ვთქვათ აი ამ ლანდშაფტის მოწყობა და რა სიახლე შემოიტანეს იტალიელებმა გამწვანებაში იცით რა არის როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ რომ მწვანე კუნძული და ეს სიმწვანე არის ჩვენი კონკურენტული უპირატესობა რა თქმა უნდა ადგილობრივი არსებული გამწვანება უკვე რაღაც საფუძველს გვაძლევს მაგრამ ეს არ არის საკმარისი და შესაბამისად არ იყო საკმარისი რომ გაემართლებინა პროექტის ეს კონკურენტული უპირატესობა იმიტომ რომ ამ მწვანე საფარს ჭირდებოდა მოვლა ჭირდებოდა განვითარება და შესაბამისად ზუსტად აი აქედანვე დავიწყეთ იტალიელებმა რა თქმა უნდა ინსპირაციადაც შეისწავლეს ადგილობრივი ბაზარი იყო თბილისის არქიტექტურა თბილისის ლანდშაფტი შესაბამისად პროექტის დაგეგმისას ეს იქნებოდა მოსაპირკეთებელი ქვა თუ სარბენი ბილიკების მოსაპირკეთებელი მასალა ყველაფრის ინსპირაცია და დიზაინი წამოვიდა სწორედ თბილისის ლანდშაფტიდან. მნიშვნელოვანი იყო, რომ ზუსტად შეესწავლათ ადგილობრივი ეს მიკროკლიმატი და ყველა ის დამატებითი მცენარე, რომელსაც ჩვენ ადგილზე შევიდნენ თუ რიგი მცენარეები ჩამოგვაქვს უცხოეთიდან და ესეც გარკვეულად რაც სიამაყით ვიძახით, რომ გვექნება გარკვეული ისეთი ენერგიები, რომელიც საქართველოში ჯერჯერობით არ არსებობს და ჩვენი პროექტი იქნება ამითაც გამორჩეული და უნიკალური და უკვე დავიწყეთ, ასე ვთქვათ, ამ არსებულ გამწვანებაზე დაშენების პროცესი გამწვანების კუთხით. პროექტი უკვე დასრულებულია, ამ ეტაპზეც უკვე მიმდინარეობს გარკვეული მიწის სამუშაოები და უკვე ნოემბრის თვიდან დაიწყება უკვე მთლიანად ლანდშაფტის ასე ვთქვათ განვითარება. იმიტომ რომ როგორც სიუჟეტში აღნიშნეთ, პროექტი სრულდება მომდევნო წლის 1 აპრილს და პროექტის ჩაბარებასთან ერთად მაცხოვრებლებს ექნებათ უკვე სრული ინფრასტრუქტურა, რაც მოიცავს ტერიტორია ერთიანად დასრულდა.
დასრულებული სახით ჩაბარდება მაცხოვრებლებს. უშუალოდ ეს ლანდშაფტი რა ზონებისგან იყოფა, თუ შეგვიძლია ეს რა თქმა უნდა, და როგორ ერწყმის რეკრეაციულ ზონას, რადგან სახლში თბილისი გარდენში გათვალისწინებულია გარკვეული ველნეს ინფრასტრუქტურა, ეს არის საცურაო აუზები, სავარჯიშო დარბაზები. აი ამის შერწყმა როგორ ხდება? როდესაც ვსაუბრობდით რაღაცნაირად დასავლური სტანდარტის მშენებლობა, დასავლური სტანდარტის ცხოვრების სტილი, ჯანსაღი ცხოვრება, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ერთად რაღაც შერწყმულად ფუნქციონირებს და არ არსებობს ერთი მეორეს გარეშე. ანუ შენ რო ივარჯიშო დაბიძურებ, რა თქმა უნდა, ეს როდესაც ვსაუბრობთ იდეალურ გარემოზე. ჩვენ შევეცადეთ და ვცდილობთ, რომ იდეალურთან მიახლოებული გარემო შევქმნათ. ერთი რომ ჩვენი პარკი, რომელიც არის მთლიანად ეს ჩვენი ტერიტორია არის 4 ჰექტარი, შესაბამისად ნაწილი არის უშუალოდ რეკრეაციული ზონისთვის დათმობილი. დაგვიყვეს იტალიელებმა ესე რაღაცა ლოგიკურ და მომხმარებლისთვის მორგებულ ზონებად. ეს არის რა თქმა უნდა სასეირნო და სარბენი ბილიკი და თქვენ უკვე ტერიტორიაზე შეძლებთ ნახოთ ის კონტურები უკვე გაკეთებულია, მზადდება, ასე ვთქვათ, სამუშაო მზადის მიმდინარეობს. ეს არის ფიჭვის ტყე, ფიჭვის ხეები უკვე მრავლად არის, რომელიც სიუჟეტში ჩანდა და შესაბამისად მაქსიმალურად ვინარჩუნებთ ამ ტყეებს და ვამატებთ კიდევ დამატებით, რომ ეს იყოს მართლაც რაღაცა ტყე და რაღაც განსაკუთრებული მიკროკლიმატი. მთავარი მოედანი, რომელიც ტერიტორიის ყველაზე სამხრეთ ნაწილში მდებარეობს და ეს არის ყველაზე მზიანი წერტილი. რა თქმა უნდა, მწვანე საფარი, რომელიც დღეს ძალიან რაღაც აქტუალური ტრენდია, როგორც პრინციპში საქართველოში განსაკუთრებით საზღვარგარეთ, ეს მოიცავს, რომ ჩვენი მიწისქვეშა კომუნიკაციები და ჩვენი მიწისქვეშა პარკინგი იქნება დაფარული მწვანე საფარით. ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, იქნება გაზონები და იქნება გზის გამყოფის სპეციალური გამწვანებული ხაზები, რაც უზრუნველყოფს ერთის მხრივ შიდა ტერიტორიის გამოყოფას, იმისთვის, რომ მაქსიმალურად რაღაც მოწყვეტილი იყოს ნებისმიერი ტიპის ტრანსპორტის გამონაბოლქს და ყველაფერი და მეორე მხრივ რა თქმა უნდა ვიზუალურად კარგად გამოიყურებოდეს. თეიკო, და კიდევ ერთი კითხვა ძალიან მოკლედ, ალბათ პოტენციურ მაცხოვრებლებსაც დაინტერესებთ. ეს ყველაფერი ხომ არ აძვირებს ცხოვრების ღირებულებას ამ სახლში, ანუ ეს კომფორტი. ეს ყველა ჩვენი, ასე ვთქვათ, დამატებითი უპირატესობა და ფუნქციონალური ნაწილი, რომელიც გვაქვს, რაც არის აუზი, სავარჯიშო დარბაზი, დიდი ლობი, კონსიერჟე. ეს ყველაფერი არის ეგრეთ წოდებული სერვის ჩარჯი, ანუ ჩვენ ბაზარზე უკვე პრინციპში არის ამის პრაქტიკა, დაახლოებით ფასი 80 თეთრიდან ლარნახევრამდე, 2 ლარამდე მერყეობს, ჩვენ შემთხვევაში ეს იქნება ლარნახევარი. რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ რო ავიღოთ ახლა ნებისმიერი ადამიანი თუ დადის მაგალითად საცურაო აუზზე და ჩვენ გადავხედავთ საცურაო აუზის ფასებს, ხო? ეს ერთი ადამიანის აბონემენტის თანხა სრულად დაფარავდა დიდი კვადრატულობის სახლს. ამ შემთხვევაში ჩვენ ეს ვფიქრობთ, რომ ძალიან კონკურენტუნარიანი ფასია და პირიქით, ანუ თუ ადამიანისთვის რეალურად ეს ყველა კომპონენტი მნიშვნელოვანია და იყენებს ყველა ამ იგივე საცურაო აუზს თუ სავარჯიშო დარბაზს თუ რაღაც არბენსივს, პირიქით ეს ყველაფერი საერთო ჯამში უფრო ეკონომიური მოდელი ბევრად უფრო მეძღებულობს და ბევრად უფრო მეძღებულობს. ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო მიმოხილვისთვის, ჟურნალის მადლობა სიუჟეტისთვის. ჩვენ თვალყურს მივადევნებთ პროექტის განვითარებას და დასრულების ეტაპებსაც აუცილებლად გავაშუქებთ. ვინაიდან დღეს არის, ასე ვთქვათ, სეზონის ბოლო რუბრიკა, განსაკუთრებული მადლობა მინდა ვუთხრათ ჩვენს პარტნიორ კომპანიებს კვადრატი უძრავი ქონება, აქსისი, SEO დეველოპმენტი, თბილისი გარდენსი, ყველას, ვინც ჩვენთან ერთად იყო, ვისთან ერთადაც ვაშუქებდით საინტერესო, ასე ვთქვათ, სიახლეებს, ტენდენციებს და განსაკუთრებული მადლობა საქმიანი დილის მთელს გუნდს ესეთი საინტერესო თანამშრომლობისთვის და პარტნიორობისთვის. მაყურებელს კი ერთგულებისთვის და საინტერესო ჩართულობისთვის. მადლობა ლიკა შენ იმისთვის, რომ ასეთი საინტერესო რუბრიკებით იყო საქმიანი დილას ავსე მთელი გასული სეზონის განმავლობაში. მადლობა ნამდვილად საინტერესო სტუმრების წარდგენისათვის და მათი გაცნობისათვის, იმ შესაძლებლობისათვის, რომელიც ამ რუბრიკაში საქმიანი დილის მაყურებელს ეძლეოდა, რომ მიიღო საინტერესო, პრაქტიკული და რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ინფორმაცია იმისათვის, რომ სწორი არჩევანი გააკეთონ უძრავ ქონებაში ინვესტირებისათვის. მადლობა ლიკა ქარდაოს კიდევ ერთხელ.